უჭავას გადადგომა არ დღეს არ ყოფილა ყველაზე რეზონანსული უცნაური დასაბუთება ჰქონდა თანამდებობიდან წასვლისას აბაშის საკრებულოს თავმჯდომარეს. საზოგადოებას არწმუნებს რომ არჩევნებიდან სამ კვირაში თავი ამოწურა. რა მოხდა რეალურად და დაატოვებინეს თუ არა თანამდებობა ლევან მაკალათიას. საკრებულოებში კვლავ კრიზისია, იქ სადაც ოცნებას უმრავლესობა არ აქვს, ისე ვერ ირჩევენ თავმჯდომარეებს. ჩხოროწყუ როგორც ჩანს ჯერჯერობით გამონაკლისად რჩება. სხვა მუნიციპალიტეტებში კვლავ ვერ ხერხდება კონსენსუსი გახარიას პარტიასა და ოპოზიციას შორის. მიზეზი არაფერი ამორჩურა უბრალოდ თავი აბაშაში მუშაობა. აბაშის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ახლა დარჩეულმა თავმჯდომარემ საკუთარი თავი სამ კვირაში ამოწურა. ლევან მაკალათიან პოსტი 3 დეკემბერს დაიკავა და დღეს დატოვა. საკრებულოს ჭალებში აურჩიეთ კომისიები გვიურეთ ბიუჯეტი და შემდეგ უკვე წამოვიდეთ თავმჯდომარეთან. ზუგდიდში კი საკრებულოს თავმჯდომარეს ისევ ვერ ირჩევენ. მეოთხე მცდელობაც უშედეგო აღმოჩნდა. დღევანდელ ხდომაზე ქორუმი არ შედგა. საკრებულოში პროტესტის ნიშნად ნაციონალური მოძრაობა არ მივიდა, რადგან პარტიის მტკიცებით ერთი მანდატი წაართვეს. როგორც ყველაზე დიდ ოპოზიციურ პარტიაში ამბობენ, ამ ეტაპზე მიმდინარეობს კონსულტაციები გახარიას პარტიასთან. განიხილება არაერთი ვარიანტი, თუმცა გადაწყვეტილების მიღება ვერ ხერხდება. ისო გაგზავნდება კონსულტაციები და იმედს ვიტოვებ, რომ ეს კრიზისი აღმოიფრება საკრებულოში. ეს არის ორი პარტიის უპასუხისმგებლობა. მორიგ ჯერზე არც ერთ პარტიას არ აინტერესებს საერთოდ კრიზისიდან გამოსავალი, ერთხელ და სამუდამოდ დაუძლიოთ ის პროცესი, რაც ჩვენს მუნიციპალიტეტებში არის. საკრებულოს ხდომა ჩაიშალა სენაკშიც. ქალაქის სათათბიროში ქართული ოცნების დეპუტატები არ მივიდნენ, ამიტომ ქვორუმი ვერ შედგა. კათოლიკოსებს არა ამ საკრებულოში, სინაგოგის საკრებულოში უმრავლესობა და შესაბამისად ყველა ხონეს ყმაროს იმისათვის რომ გააჩინაუროს და შეძლოს ამ საკრებულოს მუშაობის შეფერხება. გორშიკის საკრებულოს ხდომაზე ქართული ოცნების წევრები მოტივირებულები მივიდნენ, რადგან გორის მერის ვლადიმერ ხინჩეგაშვილის ხელფასი, რომელიც 3200 ლარი იყო, პირველი იანვრიდან 5500 ლარი ხდება. საკრებულოს თავმჯდომარე დავით რაზმაძის ხელფასი კი 1800 ლარით 5000 ლარამდე გაიზარდა. ხელფასები ეზრდებათ მერისა და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეებსაც. ეს არ არის გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და ეს არ არის ბიუჯეტი, რომელიც აირჩია ჩვენმა მოსახლეობამ თვითმმართველობის არჩევნებზე. ეს არის ბიუჯეტი, რომელიც დაიწერა ერთი ადამიანის კაბინეტში. ეს არის ქართული ოცნების აქტივისტებზე და თანამდებობის პირებზე მორგებული ბიუჯეტი. ახალი რაც გორელებს შეესთავაზა ამ პროექტით ქართულმა ოცნებამ, ეს არის საკრებულოს თავმჯდომარის, მისი მოადგილეების და მერის და ასევე სხვადასხვა ჩინოვნიკების გაზრდილი ხელფასები. ყველა საჯარო მოხელეს უნდა ქონდეს ღირსეული ხელფასი. მნიშვნელობა არ აქვს, მერი იქნება რიგითი საჯარო მოხელე, ყველას უნდა ქონდეს შესაბამისი ანაზღაურება. გორის მუნიციპალიტეტის საკრებულომ 2022 წლის ბიუჯეტი დღეს დაამტკიცა. ბათუმში კი ბიუჯეტი, რომელიც ძველი მოწვევის საკრებულომ დაამტკიცა, დაპირისპირების მიზეზია. ნაციონალური მოძრაობა მის ცვლილებას ითხოვს. მათი არგუმენტები დღეს ქალაქის მერმა არ მოისმინა. მის კაბინეტს დაცვა იცავდა. ყოველდღიურ რეჟიმში გავაგზავნებთ ბრძოლას იმისთვის, რომ ეს 2022 წლის კორუფციული და ამავდროულად მავნებლური ბიუჯეტი შევცვალოთ, ხოლო მოსახლეობას, რომლებიც ყოველდღე ელოდებიან მათი ბინების მშენებლობას და ავარიული სახლის რეაბილიტაციას, ჩვენ თავაზობთ, რომ დამატებით თანხები ჩავდოთ აი ამ ბიუჯეტში, რაც არის იმის გარდა. ვადაგასული საკრებულოს მიერ მიღებული ბიუჯეტი არ არის კარგი. გაძლეთ პირობას და აგენ მოსახლეობას ვეუბნებით. თუ თქვენ წარმოადგენთ ახალ ბიუჯეტს, სადაც იქნება ეს ბიუჯეტი მორგებული ბათუმელებზე და ბათუმის პრობლემები იქნება ასახული ამ ბიუჯეტში, ჩვენ ამ ბიუჯეტს ხარს დაუჭერთ. მთელი ქვეყნის მასშტაბით თითქმის ყველა საკრებულო პოლიტიკური დაპირისპირების ადგილია. რამდენიმე საკრებულოში თავმჯდომარეს ამ დრომდე ვერ ირჩევენ, რაც შესაძლოა მალე რიგ გარეშე არჩევნების საფუძველი გახდეს.